მოგესალმებით. დღეს ისევ მინდა რომ შემეცნებითი გადაცემა გქონდეს. წინა გადაცემაზე მე ვისაუბრე სტუდენტების, უკვე მომავალი სტუდენტების შესახებ და რა მინდოდა ამასთან დაკავშირებით, რაც მინდოდა რომ მეთქვა, ის აუცილებლად არის ყურადსაღები ჩვენი ამავე დროს ყველა ადამიანისა და რა თქმა უნდა ახალგაზრდა თაობის მიერ. არ შეიძლება რომ ამას ჩვენ ყურადღება არ მივაქციოთ ევროპულ ღირებულებებსა და საერთოდ ყველაფერზე ვსაუბრობდით, რაც ხდება ქვეყანაში და რა არის საჭირო, როგორ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას, როგორ უნდა დავიცვათ იგი ისე, რომ არაგვერიოს ერთმანეთში ჩვენი ქვეყნის თავისთავადობა, ჩვენი ეროვნული ფესვებიდან არ უნდა მოხდეს გადახოვა და რა თქმა უნდა ჯანსაღი ტენდენციით უნდა მივიღოთ უცხოურიც, ევროპულიც, ოღონდ ისე, რომ ჩვენი საკუთარი არ დავაზარალოთ. რადგან ძალიან ბევრია ჩასაფრებული, ჩასაფრებულის პოზიციიდან იმყოფება უამრავი რამ და უამრავი ვინმე სამწუხაროდ, ამაზეც ვისაუბრე მე ძალიან დაწვრილებით და მინდა იმის გაგრძელება თქვა ისიც, რომ ჩვენ ძალიან გვიხაროდა ხოლმე და ძალიან დიდი სიამოვნებით უყურებდა არა მარტო ქართველი მაყურებელი, მთელი მსოფლიო სიმფსონებს, ხომ? აი ეს სიმფსონების მულტფილმის პერსონაჟებიც თუ დაუკვირდებით და დაკვირვების გარეშეც ამოაჩენთ იმას, რომ თითქოს წინასწარმეტყველურია თითოეული ფაქტი, ასახული დეტალი ამ მულტფილმში. და რა არის ახლა ეს, რატომ ხდება ეს? ეს ყველაფერი არის გაწერილი გეგმა სწორედ იმ გლობალისტებისა, რომელიც ძალიან ლამაზად სიცილხარხარის ფონზე, როგორც მულტფილმების პერსონაჟების ცხოვრება, აი ასე იყო გადმოტანილი და ნაჩვენები და ვიღაცისთვის და ძალიან ფართო მაყურებლისთვის ეს იყო სახალისო, მაგრამ ვიწრო წრისთვის ეს იყო ერთგვარი გეგმა, თუ რა იყო გასაკეთებელი, რა უნდა მომხდარიყო მომავალში და რა მასშტაბებით უნდა ემუშავათ. და ყველაფერი ეს 10-15 წლის წინანდელი დეტალები, ეს თუნდაც უკრაინის, თუნდაც ეს ცათამბჯენების აფეთქების ამბავი, თუნდაც ეს ტრამპი, გარეგნული მონაცემები სწორედ როგორ ემთხვევა, როგორ შემოდიან ასპარეზზე პრეზიდენტები, მანამდე რა წარმოადგენდნენ, ეს კოვიდის თემაც ნახსენებია და აბსოლუტურად ეს ვითომ უბრალო დამთხოვა, მაგრამ ეს არ არის უბრალო დამთხოვა, ეს არის გეგმა, რომელიც სამწუხაროდ გლობალისტების, ამ გლობალისტების ერთ-ერთი ფრთას ზიონისტებიც გახლავთ უფრო სწორად, რომლებიც ძალიან დიდ საშიშ ტენდენციებს უქმნიან კაცობრიობას, ნუ არაჯანსაღ ნაწილს გულისხმობ ამ ზიონისტებისას, რომელიც ძალიან დიდ ბრძოლას აწარმოებს ერების წინააღმდეგ, იმ ერების წინააღმდეგ, რომელთაც უნდა სუვერენული სახელმწიფო შექმნან ეროვნულ ტრადიციებზე მყოფი ნაშენები, ნორმალური სახელმწიფო, რომელიც არ იქნება არავის მიმართ ვალდებული, ანგარიშ ვალდებული და არ იქნება დაკაბალებული. და რატომ უნდა მოვუფრთხილდეთ ჩვენ სამშობლოს? კიდევ ერთხელ გაგახსენებთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ ეს შემეცნებითი ეს ხაზი გავაგრძელო და გითხრათ, კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რაც ისე და ძალიან კარგად ვიცით და იცით თითოეულმა მათგანმა, არ აქვს მნიშვნელობა ყველა ჩვენი საქართველოს შვილი არის ის ქართველი თუ არა ქართველი, ჩვენ ყველა შევიყვარეთ, ყველა შევითვისეთ, ყველა ჩვენთან ერთად არის და უდიდეს სიყვარულს უზიარებთ მათ ჩვენ. ეს არის ჯერ სად იყო ეს ტოლერანტობა, ახლა რომ გვი
გადაგებენ ჩვენ რომ გქონდა ეს ტოლერანტობა ქართველებს, თუნდაც ის პრიმიტიული მაგალითი რა დღეს იტალიური ეზოები, რომელიც დღესაც ველი თბილისის კოლორიტი არა და ნებისმიერ უბანს არ ამშვენებდა, მაგრამ ძირითადად ძალიან ბევრი იყო ეს იტალიური უბნები, სადაც სწორედ სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ცხოვრობდნენ და იყო არაჩვეულებრივი შეკრული ოჯახი, ერთი თლიანი თბილისური პანორამა სხვადასხვა ნაციონალური თავისთავადობისა. და რატომ უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენ ქვეყანას? კიდევ ერთხელ მინდა აი ეს მეტი ინფორმაციით და მეტი აი თავისთავადობით ვთქვა, გადმოგცეთ, მოვიტანოთ თქვენამდე. ავიღოთ ჩვენი ქართული მწერლობა, ხო, მწერლობის სადავეები, თუ რაოდენი მდიდარია საქართველო ისტორიული წარსული, თავისი საიდუმლო წარსულით, ეს თუ დღემდე მოღწეული ძეგლები არის, ეს თუ დამწერლობა, თუ მიყვები ახლა სხვადასხვა კულტურული ხუროთმოძღვრების ტაძრები, იქნება ეს მწერლობა, იქნება ეს ნებისმიერი რამ, ეს მეფუტკრეობა გინდათ, ეს თუ მეღვინეობა გინდათ. მოდით დავიწყოთ დამწერლობით და ვთქვათ ის, რომ პირველი დამწერლობა ეს იყო ოქროს დამწერლობა, ოქრო დამწერლობას ეძახდნენ, საიდუმლო ცოდნა იყო ეს და აი ეს საიდუმლო ცოდნა იყო მიღებული ბუნებაზე დაკვირვებით და იყვნენ ძველი ქურუმები, ადამიანები, რომლებიც აკვირდებოდნენ ცისკაბადონს და მზის ციკლს და რა თქმა უნდა მთვარის ფაზებს და აი ბუნებაზე დაკვირვებით იქმნებოდა ეს ლურსმული დამწერლობა, იეროგლიფები, ეგრეთ წოდებული პიქტოგრამები, რომლებიც შემდგომ ჩამოყალიბდა სახეცვლილების შემდეგ, მან მიიღო გარკვეული სახე და მივიღეთ ჩვენ დამწერლობა. ოქრო დამწერლობა ჩვენი ეს პროტოკოლურია, რომელიც შუამდინარეთის ეგვიპტურ დამწერლობას, შუმერულ დამწერლობას ერთად აერთიანებს და ეს ერთ-ერთი მაგალითია, ამის ერთ-ერთი მაგალითია ისიც, რომ ჭოროხის ხეობაში აღმოჩენილი არის დოქსე შესრულებული ძველი ორნამენტით გრავიურა. ეს გრავიურა არის ლურსმული დამწერლობით, უბრალოდ ჩუმერული დამწერლობით, რომელიც ლურსმული პიქტოგრამებით, ლურსმული დამწერლობით მარჯვნიდან მარცხნივ სრულდებოდა ხოლმე და ეს არის საქართველოში ჭოროხის ხეობაში აღმოჩენილი. მარტო ეს არა, უამრავი რამ, რაც ბუნებასთან იყო კავშირში, რაც ადამიანის ყოფაცხოვრებასთან იყო კავშირში. აი ეს ძველი დამწერლობის სახეები, შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ განვითარდა მრგლოვანი ასომთავრული, არა, და არის ლეგენდა ამასთან დაკავშირებით, რომელიც ფაქტებზეა დაფუძნებული, რომ ფარნავაზმა, მეფე ფარნავაზმა შექმნა ანბანი, მაგრამ თუ ჩვენ ძალიან ჩავეძიებით ისტორიულ წყაროებს, ეს კი არის ასე, მაგრამ სინამდვილეში ეს უფრო სინამდვილეში შეეფერება, რომ მან მხოლოდ ცაში ნაჩვენები, ცაზე გამოხატული ანბანური სისტემა ასომთავრულისა გადმოიტანა ფურცელზე, გადმოიხატა და ის შემოიტანა. ეს იყო ხილვით ნაჩვენები, რომელიც შემოიტანა შემდგომ როგორც ქართული ასომთავრული ანბანი. შემდეგ უკვე ნუსხა ხუცური, ეს ნუსხა ხუცური რატომ, ესე იგი გადანუსხვა ხდებოდა, გადაწერა ხდებოდა, ეს ძირითადად იყო ეკლესიური ნაწარმოებებისა, სიგელ გუჯრებისა, სხვადასხვა ტიპიკონებისა და ასე შემდეგ. და აი ამ ბუნებასთან დაკვირვებამ ადამიანებს მისცა კიდევ ერთი ძალიან დიდი გაკვეთილი, ანუ დედამიწა
ასაც უკვირდებოდნენ ისი მის ეკლიპტიკას, ასტრონომიული საათის გამოანგარიშება, წუთის წამის 24 საათი, აი აქედან დადგინდა. თვარის ფაზებს ძალიან უკვირდებოდნენ, ზღვის მიმოქცევა თვარის ფაზებთან როგორ იყო დამოკიდებული და აი ეს თვარის ფაზების 28 დღიანი ციკლი როგორ ხდებოდა თვარის განლევა, კლება, შემდეგ კვდომა, დაბადება, ისევ თანდათან ზრდა და ასე შემდეგ და აი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მზის სისტემასთან ერთად გააერთიანეს. მზე როდესაც ტოლი და სწორი ხდებოდა ბუნიობის დროს და ამოდიოდა ცის კაბადონზე, ანუ სწორდებოდა შუა თახზე, ძახიან ცის შუა თახზე და აი აქედან ამ დაკვირვების დროს გაერთიანდა ეს კულტურა მზისა და მთვარისა, მთვარის კულტურას მეორენაირად იშთარის კულტურასაც უწოდებდნენ და იშთარის კულტურის ძეგლები აღმოჩენილი არის ეგვიპტეში, ქალღმერთი ინანას ნანგრევები ინანას ტაძარში, სადაც ნანგრევებში გათხრების შედეგად აღმოჩენილი იქნა ქართული ანბანური სისტემა, ასომთავრული მრგლოვანი, საიდან სადაო არა, მაგრამ საიდან არ უნდა წავიდეთ, გვინდა ეს თუ არ გვინდა, კი ზოგი ამბობს, რომ ყველაფერი როგორ არის ჩვენით დაწყებული, ეს ასეა. ყველაფერს მიუყავართ იქითკენ, რომ აქედან დაიწყო ყველაფერი და ამ ყველაფერს მოფრთხილება უნდა. აი ეს იშთარის, ანუ თვარის კულტურა და მზის კულტურა გაერთიანდა და ჩაიდო მწერლობაში, ამბანურ სისტემაში და სწორედ ისე გადმოიცა იგი აი ამ საიდუმლო დამწერლობით და ჩვენ მზის დისკოს მსახურნიც ყვავდნენ, ესენი იყვნენ ქალბატონი ქალები, ქურუმები, რომლებიც მზის ენერგიის საიდუმლო ცოდნას გადასცემდნენ კაცობრიობას და ქალებს თავიანთ გამგრძელებელი საქმის გამგრძელებელ ქალებს და აი ეს ყველაფერი მოდიოდა ძალიან ლამაზად ყველა წესის დაცვით და მარტო ეს არა, ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება. შეიძლება თუნდაც იმის თქმა, რომ აი ეს ფინიკიური, ეს ეგვიპტური, შუამდინარეთის ეს არამეული ენები, ეს არის ძირთადად ძველი ენები, ნუ არამეულ ენაზე ამბობენ, რომ ეს ფინიკიურ, სემიტურ და განსაკუთრებით არამეული ენა, რომ არის ქრისტეს პირველი ენა და ქრისტე ლაპარაკობდა სწორედ ამ ენაზე და ეს იყო ძალიან სწორი, ძალიან გასათვალისწინებელი დეტალი და ამის უამრავი ფაქტი არსებობს და არა მარტო აქ საქართველოში. ჩვენ მზის დაბნელებასთან დაკავშირებით ლეგენდაც გვაქვს, ხო, მირიან მეფესთან დაკავშირებით, მაგრამ სანამდეს იქნებოდა მირიან მეფე, აი აღმოჩენილი არის ჩვენი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნეში, ისევ საქართველოში დმანისთან ახლოს და გრაკლიანის ტერიტორიაზე, ვერცხლის დოქი და სადაც არის დეტალურად აღნუსხული და ამოკვეთილი მზის დაბნელება, ეს სცენა მთლიანად. ანუ კაცობრიობას ჩვენს წინაპრებს ძალიან კარგად ცოდნიათ ეს ყველაფერი. რაც შეეხება იმას, რომ საქართველოში არსებობდა სამი საიდუმლო წიგნი, ეს წიგნები იყო ის წიგნები, სადაც იყო დაწერილი მთლიანად სამყაროს შექმნიდან დღემდე მთელი ისტორია კაცობრიობისა, მოყოლებული ეს დაბადებიდან დღემდე და ეს გასაიდუმლოებული ცოდნა არის ამ წიგნების სახით დაკარგული, დამარხული და იოანე ზოსიმეც როდესაც საუბრობს, რომ აუცილებლად მოხდება ამ ენით განკითხვა, ქართული ენით, აქ იგულის და ლაზარე აღდგება, ეს არის სწორედ 4000 წლის წინანდელი მკვდარი
თითქმის მკვდარი ლაზარე, რომელიც აუცილებლად უნდა აღსდგეს და აუცილებლად აი ამ აღმდგარი ლაზარეს ენით უნდა მოხდეს უფლის შემოსვლა და ამ ენით უნდა მოხდეს თავისი სათქმელის თქმა კაცობრიობისთვის. და აი ეს ყველაფერი მირიან მეფესთან დაკავშირებითაც მინდა განვავრცო ერთი აზრი. ჩვენ ვიცით, მირიანი და ნანა დედოფალი ხო, როდესაც ნინო შემოვიდა და მეოთხე საუკუნეში შემოიტანა ქრისტიანობა. ამასთან დაკავშირებით, ნუ ნანა მაშინვე ეზიარა და მოსწავლეთ, მოწაფეთ დაუდგა ნინოს. მაგრამ რაც შეეხება მირიანს, დიდხანს ებრძოდა, იცით, რომ კერპთაყვანის მცებულობა იყო, გაცი, გაიმი კერპები იყო, ეს ვერ და აი ამ კერპებს ეთაყვანებოდნენ. და ვიცით, ლეგენდა იმასთან დაკავშირებითაც, რომ მოხდა მზის დაბნელება ნადირობის დროს და მხოლოდ მაშინ აღიარა ნინოს ღმერთი. სინამდვილეში ფაქტები აღიარებენ, ქრონიკები, ფაქტები, ეკლესიასტე ამბობს, არის დაცული ძალიან მნიშვნელოვანი საბუთი, სადაც არის ნათქვამი, რომ ნებროთის წიგნი არსებობდა და ეს ნებროთის წიგნი, წინასწარმეტყველების წიგნი, ანუ დასაბამიდან თუ როგორ შეიქმნა სამყარო, დღემდე ყველაფერი აი ამ წიგნში იყო დაწერილი. ანუ ერთ-ერთი წიგნი იყო იმ დაკარგული სამი წიგნიდან, ეს წიგნია ჩვენეს ნებროთის წიგნი მირიანს, რამაც მისი ცნობიერების მთლიანად ამოტრიალება მოახდინა და ეს იყო გადამწყვეტი მომენტი, რომ იგი დადგა ქრისტიანობის სადარაჯოზე და ბოლომდე ერთგულად და მყარად იცავდა ქრისტიანობის მრწამს. აი ეს უხვი მაგალითები და მარტო ეს არა, არსებობდა ასეთი კიდევ ესპანეთში ბასკეთის ტერიტორიაზე და ბასკეთთანაც, რომ ჩვენ გვაკავშირებს რაღაცა ნათესაური ახლობლური კავშირი, ამაზე ერთი და ორი არ მსჯელობს, ძალიან ბევრი მკვლევარი მსჯელობს ამასთან დაკავშირებით. და ავიღოთ თუნდაც ისიც, რომ უზარმაზარი, ესე იგი ეს ასომთავრული დ ასო იყო ჩახატული იატაკზე, ფილაქანზე, რომელიც ერთ-ერთი გლეხის ოჯახში, ბასკი გლეხის ოჯახში აღმოჩნდა. ის ჭასთხრიდა და აი ამ ჭისთხრის დროს წააწყდა ამას და აი შიგნით იპოვეს ის აი ამ გათხრების შედეგად აღმოჩნდა სარიტუალო წესები, თუ როგორ ხდებოდა ეს სარიტუალო კოცონი, ინთებოდა, დგებოდნენ ამ ასომთავრული დს შუაში, რომელიც ნაყოფიერების ქალღმერთთან, ნუნანასთან, იგივე ინანასთან ასოცირდებოდა და მისთვის სამადლობელს ლოცვას აღავლენდნენ, მადლიერების ლოცვას აღავლენდნენ და სარიტუალო ლოცვა აღევლინებდნენ და ქურუმების მიერ, და ესეც ასომთავრულით იყო. ავიღოთ ისიც, რომ გია კვაშილავან მათემატიკოსმა ფესტოსის დისკო აღმოაჩინა და რომ გვეუბნებია, რომ ეს ელინური კულტურა, მინოსური კულტურა და კი ბატონო, ეს ყველაფერი მაინც არის წასული ჩვენგან პროტოკოლური, ანუ აქედან, ძველი ქართული ოქროდამწერლობიდან, საიდუმლო ცოდნიდან, რომელიც გავიდა სხვადასხვა ქვეყნებში, დასაბამი იყო აქედან, ხოლო განშტოებები იყო უკვე სხვადასხვა ქვეყნებში, რომელებმაც შემდგომ განვითარება პოვა. და ამის ერთ-ერთი დამადასტურებელი ფაქტი 5500 წლის წინანდელი ფესტოსის დისკოც გახლავთ, რომელიც გია კვაშილავამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აღმოაჩინა და ძალიან არ უნდოდათ უკვე უზარმაზარი ნაშრომების
კვლევების თავდაყირადაყენება უცხოელ ექსპერტებს და ენათმეცნიერებს მკვლევარებს, მაგრამ ყველაფერი თავდაყირადადგა, როდესაც იგი გაიშიფრა და ეს აქ იყო ნაყოფიერების ქალღმერთი, სწორედ როგორც კი ინანას მიმართ საведრებელი ლოცვა ამოტვიფრული კირბულ ენაზე, ანუ კირბი ნიშნავს კრავს და ნუ ეს ოქროს ვერძი, კიდე კრავი, ოქროს ვერძი, ვიცით რასთანაც არის დაკავშირებული, ხო, ეს არგონავტები, როდესაც შემოვიდნენ და ეს ოქროს ვერძი საიდუმლოება, როდესაც უდიდესი ცოდნა გაიტანეს აქედან და მათ დაეხმარათ ამაში მედეა და ძალიან უამრავი ინფორმაცია არსებობს ამაზე, უამრავი სხვა ინფორმაცია არსებობს ამაზე და რა მინდა ახლა ამასთან დაკავშირებით ვთქვა კიდევ. როდესაც ასომთავრული ასოები, ასომთავრულ ასოებს ვიცით, რომ აქვს რიცხვის რიცხობრივი ტრანსკრიფციაც და ნუ ყოველას თავისი რიცხვი შეესაბამება, ყოლა ანბანის ასოს შეესაბამება თავისი რიცხვი. აი ეს რიცხვები, რიცხვითი ტრანსკრიფცია, რომ გადაამრავლეს ერთმანეთზე, მიიღეს 365. 365 ეს გახლავთ წელიწადის დღეები და აქ რომ აქედან არის ყველაფერი, ასე ვთქვა, და ჩვენ ეს საიდუმლო ცოდნა ჩვენთვის არ ახალია და ძალიან ბევრი რამის შემსწრედა, მომსწრედა, ძალიან ბევრი რამის მცოდნია ქართველი ერი. აი ეს სწორედ ხევსურეთში გოგოლაურების ოჯახში დღემდე არის ტრადიცია, როდესაც ახალი წლის ღამეს სწორედ ხატის კაცები ანთებენ 365 სანთელს და ეს ხდება უკანაფშავში და ხევსურეთში და სახაწო ლიტურგიის დროს. ეს არის სწორედ აი ამ დიდი სარიტუალო ლოცვის აღვლინება აი ამ დღეებთან და ძალიან არ ვიქნები სწორი თუ არ ვიტყვი იმასაც, თუ რამ ხელა საიდუმლოს ინახავს თითოული ხე, ქვა, კლდე და ისტორიას, ანუ ქვათა ღაღადიო, ილიაც ამბობდა ამას, თითოული ქვა ღაღადებს, ხომ? და ჩვენ ვიცით ისიც, რომ მე მთვარის ფაზები ვახსენე, რომ ორი დღის განმავლობაში იმალება, ანუ განლევა ხდება მთვარისა, სანამ ახლიდან დაიბადება და აი ეს ანბანშიც ჩადებული, ხო, ძილ, ჭარ, ხან, აი ეს ასოები, ეს ძილში შემავალი მთვარის ფაზებთან არის დაკავშირებული. სწორედ ეს ინფორმაცია არის მთლიანად ჩადებული ამ ცოდნა აი ამ ანბანში და არა მარტო ეს ფილმი მეფე არტურის ცხოვრება და მერლინი წინასწარმეტყველი, რომელიც მას გვერდიდან არ მოსცილებია, გადაღებული გახლავთ ინგლისელების მიერ მათზე ფილმი და ძალიან საინტერესო დეტალია უყურეთ ერთ-ერთ ეპიზოდში საიდუმლო პირველ დამწერლობას შიფრავენ მერლინი და მისი მოძღვარი, მისი მასწავლებელი და იკვლევენ, გაოცებულები უყურებენ თუ რა ენა უნდა იყოს ის და როდესაც დახედავთ, იქ არის ძველი ასომთავრული ანბანი და გარკვევით ჩანს ჩვენი ქართული ანბანის ასოები, ეს გახლავთ წლასო, ჭლასო, ჯლასო და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო დეტალია, შეგიძლიათ ნახოთ და თქვენც დარწმუნდეთ ამაში. რა შეეხება იმას, რომ აი პეტრიცის მონასტერში ბულგარეთში გახლავთ ეს ნეოპლატონიკოსთა სახეები, სიბილა, პლუტარქე იყო ეს, თუ პლატონი იყო გამოსახული და მე-16 საუკუნეში მას რაფაელს თხოვეს, რომ ხელახლა გადაეწერა ეს ხატები, შეესრულებინა და მათი სახეებიც, ამ ნეოპლატონიკოსთა სახეებიც ისევ გამოხატა და ერთ-ერთი
მათგანი ასომთავრული, ძველი ასომთავრული ერთ-ერთის პორტრეტზე, დახატულ პორტრეტზე, რომელიც მათთან ერთად დახატა, ანუ აღადგინა ისე თავიდან მე-16 საუკუნეში, ვარაუდობდნენ, რომ ეს გახლდათ ფარნავაზი, რადგან ასომთავრულით იყო ნაწერი, რომ ეს არის მთავარი ადამიანი, რომელმაც შემოიტანა პირველი ენა მაშინ საქართველოში და ეს სწორედ ვარაუდობენ, რომ მეფე ფარნავაზი უნდა ყოფილიყო. ახლა რაც შეეხება აი ეს ყველაფერი უკვე ვთქვი მე და მოდი გადავიდეთ ახლა თვითონ ჩვენი ხუროთმოძღვრების ძეგლებზე, ხო, უამრავი ტაძარი, ციხე, კოშკი შენდებოდა, იცოდნენ მისი საიდულო მიუვალ მტრისთვის მიუვალ ადგილებზე აშენებდნენ, გვირაბები იყო აუცილებლად, რომელიც წყალსაცავებთან და წყალთან გამოდიოდა და მტრისთვის ის უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად აუღებელი და მიუდგომელი და რახელმა აშენაო, ან როგორ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ როდესაც მივდივართ ექსკურსია იქნება თუ მოგზაურობა იქნება, ჩვენ გვიჭირს იქ ასვლა და წარმოიდგინეთ ახლა ამდენი მასალა უნდა აეტანათ, ხო, სულ წვერზე შენდებოდა სიმაღლეებს ეს ყველაფერი და აი ეს ხუროთმოძღვრების ძეგლები, დავით გარეჯე ავიღოთ თუნდაც დავით გარეჯი, სადაც საიდუმლო სარიტუალო ცოდნა იყო ჩამარხული აქაც და ქურუმები იყვნენ სწორედ, რომ აი ბუნიობის დროს, როდესაც მზე თახს ცის თახს გაუსწორდებოდა, აირეკლებოდა მზის ხივი და შემოდიოდა და სარიტუალო ლოცვა აღევლინებოდა, აქ იყო ზედაშე საუფლო ღვინო, რომლის ფრაგმენტებიც იპოვეს გათხრების დროს, იყო საძვალე, ძალიან თვითონ დავით გარეჯის კომპლექსი არის აბსოლუტურად ძალიან საინტერესო, არა მარტო იმიტომ, რომ ხუროთმოძღვრების ძეგლია, ხო, დავით გარეჯი აღიკვეცა ბერად თვითონ სულხან-საბა ორბელიანიც, ხომ, ძალიან დიდი ცოდნა, მისტერიული ცოდნა არის აქ ჩადებული, ჩამარხული, რომელიც დღესაც კი გაუხსნელია. ავიღოთ უფლის ციხე, რომელსაც გველეშაპის ფორმა აქვს ზემოდან თუ დავაკვირდებით მას და აი ეს ფორმა არის ეს ქვით ნაშენი სართულიანი შენობები, აქაც არის ფრაგმენტები აღმოჩენილი, საუფლო ღვინოსი, ანუ ზედაშესი საძვალეები არის აღმოჩენილი, სამსხვერპლო ქვა, სადაც ასევე სარიტუალო საведრებელი ლოცვა ტარდებოდა, ნუნისი, რომელიც დღემდე გაოცებას არ ფარავს და არ ანუ არ წყდება, ასე ვთქვათ, ნუნისი ის გარშემო მითქმა მოთქმა და უამრავი წიგნი არსებობს და გივი ალაზნის პირველი, რომელმაც ბრწყინვალე ნაშრომი დადო და ძალიან ბევრმა არ აღიარა და ებრძოდნენ და ციხეშიც იჯდა იგი ამის გამო და ეს იყო ძალიან ხმამაღალი განაცხადი ჯერ კიდევ როდის და აი სწორედ ნოეს კიდობნის ფორმა აქვს ამას და სამსართულიანი შენობა გახლავთ და თან ქვის ვეშაპის ფორმაც აქვს და ეს ქვის ვეშაპი, რატომ ვეშაპი, ვიცით, რომ ეს არის იონა ჩაყლაპა ვეშაპმა და ვარაუდობენ, აღიარებენ, რომ იონა ეს გახლავთ წინარე სახე რეინკარნაციისა, იესო ქრისტესი დასაბამიდან და თან თევზების ეპოქაზეც მიანიშნებს და თევზების ეპოქაში იყო სწორედ, რომ მოვაწეობდა იესო ქრისტე, ახლა ჩვენ მერწყულის ეპოქაში ვართ გადმოსულები და მარტო ეს არა, ნუნის აქვს სამკურნალო წყლები, გავერანებული, გაჩანაგებული იყო იქაურობა და ძალიან ბევრი რამ ხდება მისტიური დღესაც და გაურკვეველი, ყველა საინტერესო ის არის, რუწმინდურ ადამიანს არ იკარებს და იქ ნადირი ძალიან ხშირი იყო ხოლმე და ადიოდნენ განდეგილი ადამიანები, ბერები, მჯდომარე მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, ისინი განმარტოებული მედიტაციაში შედიოდნენ და არავინ აბსოლუტურად ყველა ჩამოდიოდა უვნებელი, მაგრამ თუ ცოტა ვინმეს ჰქონდა რაღაცა ავის რახვა,
ავის რახვა შეიძლება არ ქონოდა, მაგრამ რაღაცა ისეთი მაინც სუფთა ენერგია არისო, მას ყოველთვის განსაცდელი ხდებოდა. იგი ცოცხალი რჩებოდა ეს ადამიანი, მაგრამ ძალიან ბევრ ცნობიერება აერია, ძალიან ბევრს შემდეგ იქიდან ჩამოსულს, ნუ ძალიან გაურკვეველი, ნუ იქ ჰომ შიში დაეწყო რაღაცა ფობიები და ასე შემდეგ, რადგან ის უწმინდური ენერგია არ შეიძლება ასეთ წმინდა ძალიან ძლიერ ენერგეტიკულ ადგილებზე. და ეს ნუნის ლეგენდაც არსებობს, რომ სამკურნალო წყლები ჩამოუდის და დავით აღმაშენებელს, როდესაც დაღლილი მოდიოდა მხედრობა მისი და დაუვარდათ ცხენები ამდენი ბრძოლისგან, უთხრა თავის მსახურებს რომ და მეომრებს რომ დაერწყულებინათ, ჩაეწვინათ თავიდან ბოლომდე ცხენები ამ წყალში ნუნისთან, როდესაც გამოიარეს, რომ ისინი დარწმუნებული იყვნენ მაინც სიკვდილის წინ და მოხდა საოცრება, ცოტა ხანში ცხენები სახსალამად წამოდგნენ და სამკურნალო თვისებების მატარებელია. და არა მარტო ეს, ძალიან ბევრ ისეთ ისტორიას ინახავს, რომ შემდეგ ამოქოლილი ქვა არის, აი ხელოვნური ქვა არის თითქოს რაღაცას რომ ფარავს და იმ ქვის იქით ვარაუდობენ, რომ მთელი ისტორია არის და ძალიან ან ბევრი საიდუმლო არის დააფარული, რომელიც ჯერჯერობით ჯერ კიდევ არ უნდა გაცხადდეს. და ჩვენ ვიცით იოანეს გამოცხადება, სადაც შვიდი ბეჭდის ახსნაზეა ლაპარაკი და აი ეს ნუნისის კომპლექსი სწორედ ქვის ვეშაპის და ნოეს კიდობნის სახე რომ აქვს, აი ამ სართულიანი შენობა აქვს, ეს პირველი სართული, მეორე სართული და ბერები საუფლოსაც ეძახიან და აქ არის უზარმაზარი მთების კომპლექსი. დედაბერას მთა გახლავთ, ის თუ სხვადასხვა მთები, რომელიც მთლიანად შვიდ მთას კრავს, შვიდ მისტიურ მთას, ანუ შვიდობას, შვიდობას და ცისარტყელას ფერები გადადის ხოლმე დილით, როდესაც მზის ციაგი სამრეკლოზე, აი ამ ქვის კედელზე ირეკლება და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ამდენი ხანი მივარდნილი, მიუვალი იყო ეს ადგილი და დღეს გერმანელებს აქვთ შესყიდული და სამკურნალო ბალნეოლოგიური ცენტრებიც აქვთ გახსნილი, უამრავ დაავადება შველის ნუნისის წყლები, კანის დაავადებებსაც და ისედაც. აი ამ მხრივ რაც ვისაუბრე, ეს არის ისეთი ძეგლი, ჩვენზე მეტი ინფორმაცია აქვთ უცხოელებს, ევროპელებს და ყველაფერი იციან. ამიტომ არის რომ აბა დაუფიქრდეთ, რატომ არის ასეთი შემოტევა და შემოსევა, რომ აი ამ ბოლო დროს, განსაკუთრებით ეს 5-6 წელი და რამდენი შემოვიდა, რამდენი უცხოელი შემოვიდა, ხომ? ყიდულობენ მიწებს, სახდებიან უკან გასვლა. ანუ ზუსტად აი ასეთ ადგილებში ცდილობენ შეისყიდონ, აქ გადმოსახდნენ, მეურნეობა გააჩაღონ, მიწებზე მოსავალი მოიყვანონ და აქ ვინც წამოვიდა, ისეთი ანდამატი აქვს ჩვენ ქართულ მიწას, არავის უკან წასვლა არ უნდა. ამიტომ ძალიან უნდა მოვუფრთხილოთ ხილდეთ ჩვენ ჩვენს ქვეყანას, ჩვენ მარგალიტივით საფერებელ და ხელი-ხელ საგოგმანებელ მიწას, რომ არ ჩავუგდოთ იმ ვერაგი გეგმით მოსულ გლობალისტებს და ლიბერასტებს და ლიბერალებს, რომლებიც ცდილობენ ნაფალეთებად აქციონ ჩვენი ქვეყნის სუვერენულობა, ჩვენი თავისთავადობა, ჩვენი მენტალობა. აი ამას ძალიან უნდა მოვუფრთხილდეთ ჩვენ, ხომ? ავიღოთ უკაცრავად, ისე თქვა, ხო? ავიღოთ თუნდაც ვარძია, ვარძიის კომპლექსი, თამარის ცრემლება წოდებული, თამარის წყარო, ამრავი სამკურნალო წყარო, მღვიმეები გამოკვეთილი, აქაც საწნახელი არის, მარანის ფრაგმენტები აღმოჩენილი, ტაძრები აღმოჩენილი თამარის ფრესკით და იყო მედიცინა, რო ბწყინვალეთ იყო განვითარებული, ერთ-ერთი
დამადასტურებელი ფაქტი ისიც არის, რომ გამოჭრილი არის პატარ-პატარა საწამლე კოლოფების შესანახად უჯრები აი ამ ქვაში, სადაც ინახებოდა ეს წამლები და როგორ დიდ ისტორიას ინახავს ხომ ეს ვანის ქვაბები და ეს მთელი მესხეთი და შოთა რუსთაველის სამშობლოთ რომ მოიაზრება იგი და აქ არის მთელი უდიდესი საიდუმლო ხო ჩადებული და დღემდე არის კვლევის საგანი რომ რა და როგორ არის და რა ჯერ მარტო ყველაფერს რო თავი დავანებოთ ახლა გადავიდეთ თვითონ შოთა რუსთაველი აღვნიშნოთ რომ რამდენენაზია უკვე თარგმნილი აღიარებული ამ სოფლიოში და სოფლიო ლიტერატურის საგანძურშია შესული და პირველ ადგილზეა სოფლიო ლიტერატურის საგანძურში მეორე ადგილზე გახლავთ ჩვენი ქართველი მწერალი ბუნების შემოქმედი ეს არის ვაჟა-ფშაველა და მესამე ადგილზე არის დოსტოევსკი, მეოთხეზე არის მსოფლიო კლასიკოსთა მასში სახელებში, პირველ სახელებში, შემდეგ უკვე შექსპირი და მეორე ყველა დანარჩენი წარმოიდგინეთ მსოფლიო ლიტერატურის საგანძურში პირველ ადგილზე არის ქართველი შოთა რუსთაველი, შემდეგ ვაჟა და შემდეგ დანარჩენები და მსოფლიო უფრთხილდება ამას, მსოფლიო აღიარებს და სირცხვილიც იქნება, რომ ჩვენ ქართველებმა, თქვენ ახალგაზრდებმა და ყველამ არ ვაღიაროთ, არ მოუფრთხილდეთ ამას, ხომ? ფრაგმენტები იერუსალიმის ტაძარშიც არის დაცული და იერუსალიმის ტაძარში, როდესაც მოხუცი არის გამოსახული და ვარაუდობენ და ექსპედიცია რომ ჩავიდა ჩვენი ქართველი მოღვაწეების აკაკი შანიძე იყო ამ ექსპედიციაში და იმყოფებოდა ირაკლი ჩვენი პოეტი ირაკლი აბაშიძე, რომელმაც ლექსიც დაწერა ამასთან დაკავშირებით და მეჭურჭლე თუ ხუცესი, ვარაუდობენ რომ სწორედ შოთა უნდა ყოფილიყო მოხუცი და მარტო ის რა დღირს რომ ჩვენ ამაყად თამამად იქ ჩვენ მიწები გაგვაჩნდა ქართველებს მიწები და გასაღები იერუსალიმის ტაძრისა გვებარა ჩვენ ქართველებს და ქართული დროშის აწევის უფლება მხოლოდ ჰქონდა ქართველ მხედრობას, რომელიც ამაყად ცხენზე ამხედრებულები შედიოდნენ იერუსალიმის წმინდა ტერიტორიაზე ქართული გერბითა ჯვრით და დროშით ხელში და აი ეს გასაღები და გვერდით ქართული სამოსახლოები, ტერიტორიები, ეკლესია, მონასტრები სულ ქართული იყო და დღეს დაკარგულია და უკვე სხვების ხელშია გადასული, ფრესკებიც განადგურდა, შემდეგ ნუ აღდგა სამწუხაროდ ბერძნების მიერ იქნა ეს ვანდალიზმის ფაქტები გამოვლენილი, ნუ ეს მოშურნეობა ყოველთვის იყო და არის, რას ვიზავთ და აი ამ ყველაფერს როგორი მოფრთხილება უნდა და სამწუხაროდ დღეს ახლა ეს გასაღები იერუსალიმის ტაძრისა, როდესაც გადმოდის უფლის ცეცხლი აღდგომის დღეს უკვე არის ბერძნების ხელში. პირველი ქართული მონასტერი, ჯვრის ქართული მონასტერი, ხო ათონის მამათა ივერთა მონასტერი ავიღოთ, ხომ? ქართველების მიერ არის დაარსებული ექვთიმე და გიორგი ათონელები, როგორი უზარმაზარი შრომა ჩადეს და სიგიჟემდე უყარდათ ყველას და სულ ქართველები იყვნენ აბსოლუტურად ყველგან და თორნიკე ერისთავი, რომელიც ასევე იქ იყო იქ გააგრძელა მან როგორც ბერმა მოღვაწეობა შემდეგ ერისკაცობის შემდეგ და მისი სამოსი, მისი ხმალი, მისი საჭურველი ყველაფერი შენახული ათონის ივერთა მონასტრის განსაცავში და წარმოიდგინეთ იმდენი წვალება სჭირდება იმდენი სახელმწიფო ორგანოს გამოვლა, ქაღალდომანია და ასე შემდეგ, რომ ქართველმა იქ მოგზაურობის დროს ჯერ ქართველებს არ უშვებენ, როცა ქართველების იყო ყველაფერი, რომ როგორღაც შეაღწიოს და ის ძვირფასი განძი ჩვენი ქართული სულისკვეთებისა, ეროვნულობისა
ნახოს არა მარტო ეს ძალიან ბევრი ექსპონატია ქართული დაცული იქ ჯვარი გინდათ იგი ლუსკომაში ჩადებული მოხატული სა ქამარხანჯალი არის ეს თუ ვერცხლის გრავიურები და ასე შემდეგ და ათონის ივერთა მონასტრის ეს კარის ღვთისმშობლის ხატზე ლეგენდა ჩვენ ვიცით რომ გაბრიელ ფერის ხელში რომ გამობრძანდა ეს და რომ აუცილებლად არის საუბარიც ამაზე რომ იოანე ზოსიმე როგორც ამბობს როდესაც მოხდება ეს ყველაფერი რომ იქნება ნიშნები დადებული, ნუ ეს ისე ვამბობ, ახლა ამას არ მინდა რომ შევყვე ძალიან სიღრმეში, ნიშნები დადებული აუცილებლად და ამ ხაც გამოყვება უამრავი და ათონის ივერთა მონასტერი ჩაიძირება წყალში და ნუ წინასწარმეტყველი ბერები, мама პაისი გახლდათ ეს თუ თვითონ ჩვენი мама გაბრიელ სალოსი და უამრავი წინასწარმეტყველი მეტყველნი ძალიან მრავალმნიშვნელოვან და ძალიან ყურადსაღებ ინფორმაციას გვაწვდიდნენ ყოველთვის და სხვათაშორის ახლაც ყავს ილია კათალიკოსი ჩვენი მნიშვნელოვან ინფორმაციას ქადაგების დროს ყოველთვის გვაძლევს ხოლმე გვეუბნება ანუ ვისაც ყური აქვს ისმინოსო ხო ახლა ავიღოთ ხვამლის მთა, ნუ ხვამლის მთაზე უამრავი რამე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ხომ? ალიოშა ჯაფარიძე გააგზავნა ავიდა აქ და არის ისტორიული ცნობები, რომ როდესაც საქართველოს გაუჭირდება ყველაზე მეტად, აი ამ დროს უნდა გამოჩდეს აქ განძი, მეფეთა განძი, რომელიც არის დამარხული და არავის არ იკარებს ხვამლის მთა და შემდეგ სტალინის ბრძანებით ავიდა ალიოშა ჯაფარიძე ის ხელმეორედ, მაგრამ ეს ცნობები გასაიდუმლოებულია, იპოვა თუ არა მან რამე, არ ვიცით. პირველ ასულაზე ნათქვამია, რომ ვერაფერი ვერ იპოვა და ჩვენ ვიცით, რომ ეს რაიხი ოკულტური ცოდნით იყო გატაცებული ჰიტლერი და ეს ედელვაისი, ეს საიდუმლო ორგანიზაცია ამ რაიხისა, რომელიც ცდილობდა, რომ აი სწორედ ამ ხვამლის მთის საიდუმლოება ამოეხსნა და დაინტერესებული იყო ამით და დაფრინავდნენ ეს გერმანული თვითფრინავები ცის თაღზე, თავზე და აი აქაც დაბლა ჰეკატეს ბაღები, ეს ჰეკატეს ბაღები იყო სწორედ ის ბაღები, საიდანაც სამკურნალო მცენარეები იყო საიმკურნალო მცენარე ვით ხემწვანელობდა და თითოული ბალახის ამ კარგი იწოდა მედიამ და აი ამ ჰეკატეს ბაღებიდან აღებული ცოდნა სამკურნალო ბალახებისა გაიტანა სწორედ არგონავტებს როდესაც გაყვა და არა მარტო ეს და აი ეს ოქრო დამწერლობა ეს არგონავტების წესი ხო ეს ოქროს დამუშავება როგორი ხდებოდა ავიღოთ სვანეთის მთები დღემდე ეს ოქროს ქვიშა რომელსაც კუსტარულად მოიპოვებენ ხო და ეს ხის საცერი აქვს რომ იქ იცრება და ეს მარცვლები არის და სხვათაშორის საბადოები აღმოჩნდათ 15-20 წლის წინ რომელიც დალუკულია დღეს სადაც აი ეს უამრავი მარცვალი აღმოჩნდა ოქროს მარცვლებით იყო დაფერილი იქაურობა 12 ტონა აღმოაჩინეს აზერბაიჯანის საზღვართან საქართველოში ეს ოქრო ანუ თანდათან თითქოს ყველაფერი მჟღავდება ყველაფერი გამოდის აშკარაოზე და დღესაც აი ეს ჩინელებმა ყველგან მოიკიდეს ფეხი ერთადერთი სვანეთში ვერაფრით ვერ მოიკიდეს ფეხი ისინი არ უშვებენ სვანები არ აკარებენ იქაურობას, მაგრამ იპარებიან და აი კუსტარული მანქანები აქვთ ატანილი და ძალიან ბევრი შემთხვევა დაფიქსირდა ბრაკონიერობისა, როდესაც აი ამ ოქროს ქვიშას მარცვალს მთიდან ჩამორეცხელს მოიპოვებენ და აი ამ ოქროს ვერც დაუფენდნენ ხოლმე, ის უფრო სწორად ცხვრის ტყავის დაფენა ხდებოდა ხოლმე, აი მთიდან ჩამორეცხილი მდინარიდან, მთებიდან ჩამორეცხილი მდინარის შედეგად აი ეს ტყავზე უკვე რჩებოდა ოქროს მარცვლები და აქედან არის შემდეგ ეს ოქროს ვერძის ისტორიაც აღებული და რომელი ერთი უნდა ვთქვა
ავიღოთ მეღვინეობა, აი აქ არის აღმოჩენილი 8000 წლის წინანდელი ჯიშის ვაზების მარცვლები, წარმოიდგინეთ, და ხორბლისა, ხორბლის წიპწები, წიწიბურასი, შვრიისა, გრაკლიანში, დმანისში, უფლის ციხეში, და თვითონ აქ ხვამლის მთაზე, მთაზე და მთაში, რომელიც დღემდე ჩვენთვის ძალიან ბევრი რამეა კიდევ ფართა აუხტელი და ბევრი რამე არ ვიცით, და მეღვინეობის კულტურა, რომ 500 ჯიში ჰქონდა ჩვენ ეს უძლიერესი ჯიშები და აქედან 4000 ჯიში რომ გამოიყვანეს კიდევ, და ბორდო, ქალაქი ბორდო საფრანგეთის რომ აღიარებს, რომ სწორედ პირველი აღიარებული ღვინის სამშობლოთ ითვლება და თავი მოაქვს ხომ ბორდოს, ანუ საფრანგეთის ქალაქ ბორდოს, მაგრამ ისინი აღიარებენ, რომ ყველაზე ფასდაუდებელი და შეუფასებელი ეს გახლავთ ქართული ღვინო და აქედან წამოსული ჯიშები, და აი ამ 4 ჯიშისგან მათ მიიღეს სხვადასხვა ჯიშები და ქართულ ქვევრს ძეგლიც კი უდგას ქალაქ ბორდოში, ამ ქართული ქვევრის კიდე ორნამენტები უამრავი აღმოჩენილი გათხრების დროს, და როგორი ტექნოლოგიით მზადდებოდა, ყველა მარიცოდა ეს, როგორი დიდი ცოდნა იყო ჩადებული, რომ ქვევრის ღვინო საუკუნეებს უძლებს და ათასწლეულებს, და ეს ფრაგმენტები გათხრების შედეგადაც არის აღმოჩენილი, ხომ? ავიღოთ თუნდაც ეს ჩურჩხელა და ეს ბადაგი, ბადაგს და ჩურჩხელას თათარას, ნუ აღმოსავლეთში თათარას ამბობენ, კალიუმს შეიცავს ბადაგი ძალიან დიდი რაოდენობით, და ჩვენ ვიცით, რომ მეომრებს, აი ამ ამოვლებულ ნიგოზი კიდე თავის ტვინისთვის, გონებისთვის არის პირველი წამალი და ასევე გულისთვისაც, და კალიუმით გამდიდრებული ბადაგი და ეს კაკალი, ანუ ეს აუცილებლად ჩურჩხელა ყოველთვის ზურგჩანთაში, ხურჯინში ედოთ ხოლმე მეომრებს, როდესაც ბრძოლაში მიდიოდნენ, ეს იყო ერთგვარი ენერგეტიკული საჭმელი, რომ იტყვიან, რომელიც ენერგიას, მხნეობას აძლევდა მათ, და ჩვენმა წინაპრებმა ეს ძალიან კარგად იცოდნენ, და ეს ყველაფერი კულინარიაშიც იდო, რომ ნიგოს როგორი დიდი დატვირთვა აქვს, როგორი აღმდგენი ბალანსი და ენერგია მოაქვს ადამიანისთვის, და ძალიან ბევრი რამ, რომელიც შემორჩენილია, ეს მცენარეული კულტურები გინდათ თუ ეს სამკურნალო დანიშნულების ბალახები, ჰომეოპათია საიდანაც განვითარდა, და ბოლოს მედიცინის მშობლები, სხვა ხო მედიცინა სიტყვა სწორედ მედიადან მომდინარეობს, და ავიღოთ თუნდაც აი ეს მინდა ვთქვა კიდევ აი თაფლთან დაკავშირებით, ჩვენ გვყავს ბწინვალე ადამიანი აქ, კეპაშვილი, გიორგი კეპაშვილი, რომელიც აი ამას ეწევა სწორედ, რომ აი ეს თაფლის მოხდეს სწორედ აი ამ ეკოლოგიურად სუფთა თაფლის გაცნობა ადამიანების ადამიანებმა შეიცნონ და გაიცნონ ნამდვილი პროდუქტი, რომელიც არის სამკურნალო, უამრავი სამკურნალო თვისებით გაჯერებული და აბსოლუტურად ყველაფრისთვის არის ძალიან კარგი, აი განსაკუთრებით COVID-ის შემდგომ პერიოდებსაც ალაგებს უამრავი დარღვევები რუა, და ჯანმრთელობისთვის არის ბწინვალე ელექსირი, და 8000 წლის წინ ქსენოფონტი ამბობდა, რომ პირველი ეგვიპტეში კი არა, სწორედ საქართველოდან არის აღმოჩენილი პირველი თაფლი, და ნუ სათაფლიაშიც არის შემდეგ აღმოჩენილი აი ეს თაფლის და ფუტკრის ველური, ფუტკრისა და თაფლის ეს ფრაგმენტები, და ჩვენ ვიცით, რომ პატარა ტანით ეს ჩვენი ქართული ფუტკარი, მაგრამ ყველა დანარჩენი ფუტკრისგან არის გამორჩეული, და რომელი ერთი უნდა ჩამოვთვალოთ, თვითონ უფალი ამბობდა, რომ ჩვენ ვართო, მე мама არის ჩემი, მე ვენახე და მე ვარ ვენახი, და მაშინ ჩვენ ვყოფილვართ ის მსხმოიარე ვაზი თუ ვენახია უფალი, ჩვენ ვართ მისი მოსავალიერი, ხომ? თვითონ უფლის ერი, და ამ უფლის ერმა ჩვენ რომ არ დავიცვათ ჯანსაღ ტრადიციები, ჩვენ ეს არ გვეპავრებ, არ გვეპატიება. ყურძენი თუ დაუკვირდებით სიტყვასაც, ქართულ სიტყვაშიც ძალიან ბევრი საიდუმლო
მომლოდევს, რომელიც არის ესე უცფად ახსაქმელი არა, თითოულ სიტყვაში კოდია, შიფრია და ყურძენი, ანუ ისმინეთ მსმენო, ყურის ძენო, ანუ ჩემო მსმენო, ჩემო ყურის ძენო, ანუ ჩემო უფლისერო, მოსავლის მომტანოერო და როდესაც ჯვარზე გაეკრა უფალი, გააკრეს უფრო სწორად, აი როდეს როგორც ვაზი ეხვევა თავის ჭიგოს, თავის სარს, ისე მიწაზე განირთმება, თითქოს აი ეს რიტუალი შედგა სწორედ ცაშიც, როდესაც მე ვენახე, ანუ მამა ღმერთმა გამოგზავნა ჩვენთან ვენახი, ანუ უფალი, რომელიც აი ამ ჭიგოზე, ჯვარზე გაეკრა, რათა უფლის ერისთვის, ყურძნის მოსავლის მქონე ერისთვის, ყურძენი ისმინეთ, ყურის ძენო, ჩემო მსმენო, მოსავლის მომყვანო ერო, ჩვენ საქართველოს მცხოვრებო ერო, ქართველებო, რომ ქართველი და ანუ ქართველი, აი ეს სწორედ ეს გეორგიკა, ანუ ეს გეორგია, ანუ აი ეს ველის, ცისა და ველის შერწყმა, სინთეზი, დურანგს უწოდებენ ამას, მოხდეს და სინერგია ქვია კიდევ, ძალიან ხშირად ახსენებს ხოლმე ქადაგებებში ილია მეორე, რათა მოხდეს კაცობრიობის გასხივოსნება და ავიღოთ ჩვენი ქართული მწერლობა, ჩვენი ქართული მწერლობის შედევრები, რომლებსაც გაგაცნობდით მე ხომ და ვამბობდი, ვლაპარაკობდი მათზე და თითოული მათგანი როგორი შემოქმედებითი სარბიელი აქვთ და ეს ქართული მწერლობის მოღვაწეები როგორი დიდები ყავს, სადაც არ უნდა წავსულიყავით, ყველგან ქართველის ხელი და კვალი ამჩნევია, ავიაცია გინდათ ეს თუ ხიდების მშენებლობა გინდათ, მეგაპოლისებია ეს თუ საქართველოა თუ საზღვარგარეთია ეს თუ ავიაკონსტრუქცია თუ ეს თვითმფრინავების მშენებლობა, თუ დიზაინერები გახლავთ ესენი, თუ პირველი სათამაშოს გამომგონებლები და ასე შემდეგ. ამიტომ უნდა მოვუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ერს ვიყვარდეს, ჩვენი ქვეყანა დავიცვათ, უერთგულოთ მას და ვიცოდეთ, რომ ჩვენი ქვეყნის ფასი არაფერია. უნდა გავუფრთხილდეთ და უნდა ვიცოდეთ, რომ ეროვნულ სადავეებთან უნდა ვიდგეთ. ქართული ისტორია, ქართული ენა, ქართული დამწერლობა უნდა გასუფთავდეს ყოველგვარი მინარევებისგან და ჩვენ უცხოურ ისტორიას კი არ უნდა ვსწავლობდეთ. ჩვენი ქვეყნის ისტორია უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში. ქვაშაკიძე გახლდათ ერთი მეცნიერი, გულანთებული ადამიანი, რომელიც კიბოთი გარდაიცვალა, გია ჯაჯანიძეს ყავდა გადაცემაში მიწვეული, რომელიც აი ამ ნამდვილ ქართულ ისტორიაზე საუბრობდა, სადაც ყველაფერია ნათქვამი, რაც დღეს დამალულია, რაც დღეს გადაფარულია, რაც დღეს ნისლშია გახოვლი და ჩვენ სწორედ აი ეს ისტორიის სადავეები, ეს საიდუმლო ცოდნა უნდა გავაცოცხლოთ. ჩვენ ქრისტეს მიერი ერი ვართ და არ გვაქვს უფლება, არ გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა. მე მინდა დაგემშვიდობოთ ეროვნული პროგრამით გათვალისწინებული გადაცემები, ჩვენ დავამთავრეთ, როდესაც მე გიორგი ლეონიძით დავასრულე. ეს ორი იყო შემეცნებითი გადაცემა, რადგან მინდოდა კიდევ ერთხელ გამეკეთებინა, მიმოხილვა თუ რას უნდა გავუფრთხილდეთ, რისგან უნდა დავიცვათ თავი, რა უნდა ვიცოდეთ. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობოთ, გისურვოთ უდიდესი შემართება, თქვენი ქვეყნის სიყვარული, ბედნიერების საწინდარი არის, როდესაც შენი მიწის სურნელით ხარ გაჯერებული და შენი ქვეყნის სიყვარულით გულანთებული. წადით, ვისაც შეგიძლიათ ევროპაში, გააგრძელეთ სწავლა, მაგრამ ევროპული ღირებულებები არ უნდა გაითქვიფოს ისე, რომ ჩაანაცვლოს ქართული მენტალობა და ქართული ღირებულებები. უნდა მოხდეს სინთეზი, როგორც ამას ილია და ვაჟა ამბობდნენ, და
გადმოიტანეთ ოღონდ ისე, რომ ააყვავოთ თქვენი საკუთარი ქვეყანა, თქვენი საკუთარი ერი, თქვენი საქმე, თქვენ მხრებზე უნდა დადგეს საქართველოს მომავალი, თქვენ ხართ ის ფერი, რაც ის ბავშვები ახლა უამრავი ბავშვი იბადება. ასეთი ინდიგო ბავშვები, რომლებიც არიან ჭკუით, გონებით განსწავლულები, რომლებიც არიან ისეთი ბავშვები, რომლებიც თვითონ შობლების, ბებია ბაბუების გზის გამგრძელებლებია, ჭკუის დამრიგებლები არიან, გიკვირთ ხოლმე, რომ დაბადებინან ისეთ ჭკვიანურს იტყვისო. სწორედ ეს ბავშვები არიან ის ბავშვები, რომელნიც ყველაფერს აკეთებენ და გააკეთებენ, რომ საქართველო აიყვანონ იმ უფლისმიერ საფეხურზე, რომ ის კოსმოგონური ცოდნა გაერთიანდეს ქართულ ცნობიერებასთან და საქართველო გახდეს სწორედ ის უფლისმიერი ქვეყანა, რომელიც იყო ისტორიულად და რომელიც იყო ყოველთვის ქადაგების დროს კარაბადინში, ძველახთქმაში, ახალახთქმაში ჩადებული ცნობიერებით და გაჯერებული აი ამ დიდი სიყვარულით და გემშვიდობებით. გისურვებთ ბედნიერ დასვენებას, კიდევ ერთხელ გილოცავთ სტუდენტობას და შევხვდებით ჩვენ აუცილებლად შემოდგომაზე სექტემბერში და განვაგრძოთ ჩვენ გადაცემათა ციკლს ეროვნული გეგმით გათვალისწინებულ ნაწარმოებებს და მათ განხილვას და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.